ხვალ 21 იანვარს, როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოში და მათ შორის თბილისშიც დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. იქნება უმეტესად უნალექო ამინდი. დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იქროლებს აღმოსავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამის სიჩქარით. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, აქ სამხედრო გზაზე კერძოდ გუდაური-კობის და სტეფანწმინდა-ლარსის გზის მონაკვეთზე მოსალოდნელია ზვავ-საშიშროება. დასავლეთ საქართველოს დაბლობში ჰაერი 8 გრადუსამდე გათბება. მთაში იქნება 3 გრადუსი ყინვა, 2 გრადუსი სითბო, ხოლო მაღალ მთაში გვექნება -7 გრადუსი ყინვა. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს ბარს, აქ ჰაერის ტემპერატურა 5 გრადუსამდე გათბება, აღმოსავლეთის მთაში გვექნება 7 გრადუსი ყინვა, ხოლო მაღალ მთაში 15 გრადუსი ყინვა. ჩვენს დედაქალაქ თბილისში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში 2 გრადუსს მიაღწევს.